Și că როგორც ჩვენ დაანონსე, ნიკა გაიპარა ჩვენი სტუდიიდან და სად გაიპარა, სწორედ ახლა ნახავს ჩვენი მაყურებელი. Nicolo, ნიკა, საქართველოს. აქვა რა, მოგესალმებით. აბა სათქარ დაგვენა. ილამშვიდობის საქართველო, მოგესალმებით. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Ჩემთვის ძალიან ძალიან ემოციურია ეს დღე. Დღეს არის 16 სექტემბერი და მე ვიმყოფები დიდუბეში ჩემს 22 სკოლასთან, რომელიც დავამთავრე და ძალიან მიყვარს. Ძალიან დიდი ემოციები მაქვს და ძალიან ბედნიერი ვარ. Მახსოვს ჩემი პირველი შეგრძნებები როგორი იყო და კარიერო გახსოვს. გაგაცნობ ჩემ მასწავლებლებს ორ წუთში მანამდე კი მე ვიმყოფები პირველ კლასელთან. Გამარჯობა, რა ქვია შენ? ლილე. Uai, me Lile, ძალიან სასიამოვნოა. Mă Nicușam cuia. Aba Lile, mă interesează როგორი განწყობით ხარ და როგორ ელოდები სასწავლო წლის დაწყებას. Ძალიან. Ძალიან ელოდები? А, იცი რა მა ინტერესებს Lile? Შენ რა უნდა გამოხვიდე მომავალში? Ექიმი. Ექიმი? Uai, მე ძალიან ძალიან საინტერესო. Ესე იგი მომავალ ექიმსაც ვიხილავთ. Lile, ძალიან მიყვარ ხარ და წარმატებებს გისურვებ. Წარმატებულ სასწავლო წელს. Nica, tu gesmis ჩვენ ხვა მე იცი რა მა ინტერესებს. Როგორც ვიცი, შენ სკოლაში იმყოფები და შენ თავად თუ გახსოვს როგორი იყო შენი პირველი დღე სკოლაში? Uai, მე ა ჩემი პირველი დღე მახსოვს, კი ცოტა მერიდებოდა, ცოტა მეშინოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში პირველად რომ შევედი კლასში, მახსოვს რომ ძალიან გამიხარდა ბევრი ბავშვის დანახვა და ბედნიერი ესე თან გაოცებული ვიყურებოდი რა ხდებოდა არ ვიცი. Ახლა მაყურებელი თან შენს ფოტოებს ხედავს ეკრანზე. Როდესაც პირველ კლასელი იყავი და პირველ კლასში იყავი. Ar შეცვლილ ხარ, მინდა გითხრა. Ისე ისე კარგად გამოიყურე. Მა არ შეცვლილა, თმები შემეცვალა, ცოტა. Ცოტა გაგეზარდა, არა უშავს. მას მოუვლით რამე. გამეზარდა, კი ბატონო. Მე მინდა 22 სკოლის დირექტორს ქალბატონ რუსუდანს თხოვო, ორი სიტყვით გითხრათ, მიესალმოს მაყურებელს და უსურვოს, მოკლედ თქვენ უსურვეთ, რასაც უსურვებთ, მე არ ვიტყვი წინასწარ. Სწავლის დაწყებას ყოველთვის ძალიან აღელვებული ხდები. Მაქვს შინაგანი ფორიაკი, მიუხედავად იმისა, რომ მე რამდენი სასწავლო წელს ვესწრები და როგორც პირველ კლასელი, ასე ვთქვათ, მაინც ასე ვღელავ. Მე მინდა მთელ დღეს სრულიად საქართველოს ყველა მოსწავლეს, ყველა მასწავლებელს, ყველა სტუდენტს, ყველა პროფესორ მასწავლებელს მიულოცო ახალი სასწავლო წლის დაწყება. უსურვო წარმატებები, მიღწევები, დაულოცა ყველა გზას, იმ გზას, რომელიც სავსეა წარმოუდგენელი აღმოჩენებით, ცოდნით, უნარებით, განათლებით და დიდი მეგობრებით. Უღრმესი მადლობა ქალბატონო რუსუდან. მეც იგივეს უსურვებ, რა გადავამატო. Ორი სიტყვით მინდა ჩემს პედაგოგს, ჩემ მასწავლებელს, ქალბატონ მაკა ჭელიძეს ვკითხო, თუ შეგიძლია მაკა. ეს მეგობარს რატო და არა მარტო მასწავლებელს. როგორი ვიყავი მე? ცელკი ვიყავი, არ ვიყავი ცელკი? ვიყავი ძალიან კარგი ბავშვი. Იყავი არაჩვეულებრივად დამჯერი, საინტერესო და ცოდნის გამზიარებელი. ეხლა მე იცით რა მინდა კიდე თქვა ქალბატონმა რუსუდანმა. Რა თქმა უნდა უერთდები მის სურვილებს, მოლოცვას. ეს არის არაჩვეულებრივი დღე. ხო ყველაფთან ხვდებით რომ ეს არ არის ჩვეულებრივი, ხო განსხვავებული დღეა, ხო ყველას გვაგონდება ჩვენი პირველი დღე. მე მინდა აი როგორ ჩვენ ხარ ამაყი ეხლა ნიკა რომ 22 სკოლა დაამთავრე, აი ესეთი ამაყი ვარ მე რომ წარმოვადგენ 22 სკოლას. Ეს არის უძველესი და უმდიდრესი ტრადიციების სკოლა, რომლის მობილური ჯგუფიც, რომლის პედაგოგიური კოლექტივი, რომელსაც მე წარმოვადგენ, მოტივირებულია, რომ თითოეული მოსწავლემ შეძლოს მისი უნარების მაქსიმუმის გამოვლენა. აი, რასაც ჩვენ ვეძახით 21 საუკუნის კონკურენტუნარიან ცოდნას და აი ამას იძლევა ეს სკოლა და რა თქმა უნდა ყველას უსურვებ აი ბედნიერ და წარმატებულ სასწავლო წელს. აუ, ძალიან დიდი მადლობა. ეხლა გამახსენდა ბავშვობაში როგორ მესმოდა ქალბატონო მაკას შენი ხმა. ჩემი ინგლისური კიდე. კი ბატონო, კიდე ძალიან ძალიან მიყვარხართ. ძალიან დიდ ემოციებში ვარ და მენატრება, ესე მგონია მეც უნდა შევიდე. ეხლა სპორტდარბა ყველაფერი მახსოვს ამ სკოლის. ეხლა მე მინდა ქალბატონ ხათუნასთან გადავიდე დედასთან. დედა ჩემი არის მუსიკის პედაგოგი და მეც მოგეხსენებათ მუსიკასთან შეხება მაქვს მჭიდრო. აბა როგორ ხარ დე ქალბატონ ხათუნა, როგორ იწყება და რა ვფიქრობ როგორი ბავშვები ვარ? მე ვარ საერთოდ, ყოველთვის მიყვარს სწავლის პირველი დღე, რა ვიცი, დღესასწაულია ჩემთვის და ორმაგად დღესასწაული შე რო გნახე დედა ამდენად.
Da, ravici, ყველა susurve, bednier sa stavlotez, armate bulsta, ყველა perska. Muzicalul aspect ce la susurve, da. Radkma, da, beuri melodie, beuri simhere, beuri dade biti emocija, proiecte. Tunizie, bebi, romita sa ce a ce li sa stavlotez, holmetu. Siamo un nebit, ai, zalian, zalian emocije, psiuar. Bevar gitarit mosuli, te da sta nertatda. Muzicis pedagogtan da vimghero ძალიან მინდა რომ დილამშვიდობის უთხრა მთელ საქართველოს, მინდა გითხრათ რომ მიყვარხართ პირველ კლასელებს წარმატებას უსურებ, ერთ სიმღერა შეგისრულებ ჩემს დედიკოსთან ერთად და შემდეგ დაგემშვიდობები თუ მექნება ამის საშუალება. აბა. აბა. Ყველა მიცის ეს სიმღერა და შეიძლება ყველა მიმღეროს. რომელი? Მე რაც მიყვარს, რადილა ჩენდება. Nicolas Manamde, ca bătăm fatunas de dicoțindeva. Simghera mindeva. Potol tașvia li prin veltahma. Sihuarus pindeva. Pulin geris, buli haros. Runa de damita. Ugruzloța, fria la zva. Raginda sva. Runa de Prinaven peplebi, atas guardere bal, tugaki prinde bat recepti hual, asida brunde bal, kulin geriz, kulin jaroms, runa de damita, ugru blota, kriala zwa, draginda zwa, runa de damita, ugru blota, kriala zwa, draginda zwa. Ძალიან, ძალიან დიდი მადლობა! Nicăs, armatebebi usurot, ყველა პირველ კლასელს. Უღრმესი მადლობა. Dagemshvidobebit, ჩვენ და armatebebi, ყველა პირველ კლასელს უნდა